შენ ახლა უყურებ ვიდეოს, რომელიც შეიძლება იყოს შენი კარიერული კომპანიის ან საგანმანათლებლო კარტატეხის წერტილი. გინდა რომ წვდომა გქონდეს ისეთ შესაძლებლობებზე, რომლებიც აქამდე მხოლოდ სხვებისთვის არსებობდა? და თანაც ისწავლო ხელოვნური ინტელექტი იმ დონეზე, რომ რეალურად დაზოგული დრო, ფინანსები გაიმარტივოს საქმე, ეს ვიდეო შენთვისაა. დღეს მსოფლიოს ყურადღება ხელოვნურ ინტელექტზეა, მაგრამ ყველას ავიწმდება მთავარი კითხვა: ვინ მოასწრებს სწორად სწავლას და ვინ დარჩება უპირატესობის მიღმა? შენ კიდევ ერთხელ გამოტოვებ, დღეს მსოფლიოს ყურადღება ხელოვნურ ინტელექტზეა, მაგრამ მოდი გულწრფელად ვიკითხოთ. არ გეგონა რომ ყველა დიდი შესაძლებლობა მხოლოდ სხვებისთვის იყო? მუდმივად გგონია რომ რაღაც ახალი მოდის და შენ რჩები გვერდით? ბიტკოინი 2010-იანი წლები, როცა ერთი ბიტკოინი $5 ღირდა, არავინ იჯერებდა რომ შეიძლება დაიყიდა. დღეს კი ფასი 10,000-ებს იცდება. E-commerce 2015, marketplace-ები, Shopify, Amazon FBA, რო იყო როცა ერთი კაცის ბიზნესი მილიონებად იქცეოდა, ვისაც არ ესმოდა როგორ. გამოტოვე. Dropshipping-ი 2017 ყველა ლაპარაკობდა ადრეულ დაჭერას ბევრმა სცადა, მაგრამ სწორი ცოდნის გარეშე დანებდნენ. Affiliate marketing-ი 2019. შეგეძლო ქონდა სქემა, სადაც რეკომენდაციისთვის ფულს იღებდი, მაგრამ ვერავინ დაგანახა როგორ უნდა გაგეკეთებინა ეს. სწორად 2035 წელიც კი გავიდა. და ყველაზე დიდი ტალღა ახლა მოდის AI. და იცი რა განსხვავებაა? ამჯერად შენ არ ხარ მარტო, შენ შეგიძლია დაეღუპო მას ადრე, თუ გჭირდებოდა უზარმაზარი კაპიტალი, ან გაუგებარი ალგორითმები, ახლა მე გეტყვით, რომ ყველაზე ცხელი თემაა AI. პალიტრა ნიუზეც ვახსენე და ვთქვი, რომ გასულ პროგრამზეც ამ მიმართულებით გვექნებოდა. კენგურუსთან დაკავშირებით და ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით. რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ხელოვნურ ინტელექტს, რამდენად აკეთებთ აქცენტს ხელოვნურ ინტელექტზე და დღეს საქართველოს ჭრილში, ახლა მსოფლიო ჭრილში ყველასთვის გასაგებია რა ასე ნიშნავს ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ხელოვნური ინტელექტი დღეს ქართული მოსახლეობისთვის? ეს არ არის მომავალი, ეს უკვე არის დღევანდელი რეალობა, როდესაც ხელოვნური ინტელექტი არის გადამწყვეტი ფაქტორი არაერთ სფეროში. ამიტომ კენგურუ გახდა მთავარი პლატფორმა შემსწავლელი და ასევე აქტივობების დამაორგანიზებელი საქართველოში, რომელსაც ექნება ძალიან ხშირად ესეთი შეკრებები, მათ შორის კურსი, გაცვლითი პროგრამები, ეს იქნება ერაზმუსის, ჩიუნინგის და ადის თუ ფულბრაიტის. ყველგან აქცენტს და ფილტრაციას ჩვენ მოვახდენთ ხელოვნურ ინტელექტებზე, რომ მაქსიმალურად ეს სფერო და ამ სფეროს შესახებ განათლება იქნება ეს თუ სხვა ფაქტორები, არ ვიცი, შეიძლება აკადემიურ სფეროში, შეიძლება სხვა ადგილებში, სადაც ხელოვნური ინტელექტი ნებისმიერ სფეროში ხდება, ხო? ყველგან ეს ყველაფერი ამაზე ცოდნა ავამალოთ. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო სტუმრობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის განათლება და იმ ძირითადად ევროპულზე გავაკეთებ ამ შემთხვევაში აქცენტ ევროპული ინსტიტუციებიდან განათლების მიღება, როგორც სტუდენტების, ასევე სტაფის და აკადემიურ ნაწილში, იმიტომ რომ ეს ერთიანად ზრდის ჩვენს გამოცდილებას. ჩვენ შევქმნით კენგურუ AI ტრენინგ მოდული, რომელიც შექმნილია როგორც ფიზიკური პირებისთვის, ასევე ბიზნესებისთვის. როგორ გამოიყენოთ GPT მოდელები, Notion AI, Midjourney, როგორ ავაწყოთ ავტომატიზაციის რეალურ ბიზნეს პროცესებზე დაფუძნებით, როგორ შექმნათ ციფრული პროდუქტების AI-ის დახმარებით. ჩვენი სწავლება არის მოქნილი პრაქტიკა, არა თეორია, არამედ მოწოდებული ინსტრუმენტები და მზად ხდებით შესასრულებლად. რატომ არის საქართველო AI ბაზარი? ჩვენ გონია რომ დიდი დასავლური ქვეყნებია, მაგრამ რეალური ზრდის პოტენციალი სწორედ აქ არის საქართველოში. თუ შენც გინდა იყო ამ მოძრაობის ნაწილი, დააკომენტარე ქვემოთ. რა პროგრამა დაგაინტერესებდა ყველაზე მეტად, რომელ ქვეყანაზე ფიქრობ, ან გინდა AI ისწავლო, ახლა ალბათ ფიქრებ AI რომ ისწავლო YouTube-ზეც ხომ შეგიძლია. დიახ, ჩვენთან საქმე სხვანაირად მიდის. კენგურუ AI არ გაძლევს თეორიას, გაძლევს შედეგზე ფოკუსირებულ სისტემას. შენ არ უყურებ უბრალოდ კურსს, შენ მუშაობ რეალურ დავალებებზე, ქმნი რეალურ პროდუქტებს და იგებ როგორ გადააქციო შენი ცოდნა შემოსავლად. რატომ უნდა აირჩიო კენგურუ AI საქართველოში და არა სხვა პლატფორმები? საქართველო ჯერ არ არის გადატვირთული კონკურენციით. აქ ჯერ კიდევ შენ შეგიძლია იყო ლიდერი. ჩვენ ვიცით როგორ გავხადოთ მარტივი AI სავაჭრო უპირატესობა მცირე ბიზნესისთვის. კენგურუსთან სწავლა ნიშნავს, რომ შენ არ დარჩები მარტო. შენ იქნები ჯგუფში ადამიანებთან, რომლებიც შენსავით იწყებენ და შენსავით იზრდებიან. ჩვენთან სწავლა არა მხოლოდ ცოდნაა, ეს არის ცხოვრების სტილის ცვლილება. არ არის ის თეორიული ბლა-ბლა, ჩვენ გთავაზობთ ზუსტად იმ ინსტრუმენტებს, ინსტრუმენტებს, რომლებსაც დღეს იყენებენ უდიდესი კომპანიები ბაზარზე. აი, რაზეც თქვენი მუშაობთ ჩვენთან Kenguru AI-ში. პირველი არის prompt engineering, როგორ დააკონსტრუქციოთ ბრძანებები ისე, რომ GPT-4-მა მართლაც უბრალოდ გააკეთოს რაც გჭირდება. იქნება ეს ტექსტი, პროექტი, კოდი თუ კონტენტის დაგეგმა. Fine tuning plus custom LLMs-ი თუ გინდა გქონდეს საკუთარი AI მოდელი, რომელიც შენს ბიზნესზეა მორგებული. ჩვენ გასწავლით როგორ. RAG, Retrieval Augmented Generation, როგორ შექმნათ თქვენი საკუთარი AI ჩატი, რომელიც ინფორმაციას ეძებს თქვენს PDF-ებში, Excel-ებში ან სხვა ბაზებში. AI automation, როგორ ააწყოთ ბიზნესის შიდა პროცესებზე ავტომატიზაციები, მაგალითად, როგორ უპასუხოს ბოტმა კლიენტს, დაჯავშნოს ზარი, მოამზადოს ხელშეკრულება და უფრო მეტიც. AI product design, UI-ი plus chat UI. თუ გინდა ააშენო AI-ზე დაფუძნებული ციფრული პროდუქტები, ჩვენ გაჩვენებთ, როგორ აყალიბებ UX, როგორ ავითარებ შიდა chatbot ინტერფეისს და როგორ უკავშირდები მომხმარებელს. Data labeling და annotation. ასწავლე AI სწორად, ჩვენ გასწავლეთ, როგორ მოამზადო შენი მონაცემები მოდელის ასათვისებლად. მეშვიდე, AI agents workflows building. გაერთიანე ყველაფერი და ააშენე ისეთი AI აგენტი, რომელიც მთლიანად ჩაანაცვლებს ხელით პროცესებს. ეს ყველაფერი ჩვენ უკვე პრაქტიკულად ვასწავლეთ და გამოყენებულია ისეთ სექტორებში, როგორიცაა სწავლება, ჯანმრთელობა, განათლება, იურიდიული მომსახურება, სატრანსპორტო ლოჯისტიკა და მრავალი სხვა. რატომ არის საქართველო AI ბაზარი? როცა დასავლეთში გაჯერებული saturated ბაზრებია, ჩვენთან ყველაფერი ჯერ ახლა იწყება. საქართველოს შეგიძლია იყო pioneer, პირველი შეგიძლია იყო ადამიანი, რომელიც შემოიტანს AI სწორად გამოყენებას საკუთარ სფეროში დღესვე. ამიტომ Kenguru AI არ არის მხოლოდ კურსი, ეს არის მოძრაობა შენი კარიერული და პროფესიული შესაძლებლობების. გაფართოება იქ, სადაც ჯერ არავინ ფიქრობს. და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ცოდნა ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი პროგრამა. არის დისტანციური, მოქნილი და მორგებული ქართულ რეალობაზე. უყურე ვიდეოს ბოლომდე და გაიცანი დეტალურად, რა პროგრამებია, როგორ ჩაერთოთ და რა უნდა გავაკეთოთ პირველივე დღიდან. დააკომენტარეთ, რა პროგრამა დაგაინტერესებდათ ყველაზე მეტად, რომელ ქვეყანაზე ფიქრობ დღეს, ან იქნებ უბრალოდ გინდა AI ისწავლო რეალურად გასაგები ენით. და ბოლოს გადადი ამ გვერდზე kenguru.com AI authority, ამას მიუთითებთ ქვემოთ აღწერაში და დაათვალიერეთ ჩვენი მიმართულებები და მოდულები. ეს არის Kenguru AI და ჩვენ უკვე ვაშენებთ მომავალს აქ საქართველოში. იხილეთ ასევე ქვემოთ განთავსებული ვიდეო, სადაც ვაჩვენებთ ზუსტად ჩვენი პროგრამების შესახებ. შეიძლება ამ ვიდეომ შეცვალოს თქვენი პროფესიული მიმართულება, ერთმა სწორმა არჩევანმა ყველაფერი შეიძლება შეცვალოს. როცა ვამბობთ გაცვლითი პროგრამა, ხშირად გვესახება Ivy League უნივერსიტეტები, ევროპული სტიპენდიები ან გასვლა რომელიმე პროგრამით, მაგრამ რაც არ იცით, ეს უკვე რეალობაა. კენგურუ გეხმარება იმაში, რომ ეს ყველაფერი გახდეს ხელმისაწვდომი. არ არის აუცილებელი ათასობით დოლარი დაკავშირება. ავიღოთ ჩვენი კლიენტი ირინა ნოზაძე, უკვე მას მიეცა საშუალება ჩაირიცხოს კოლუმბია უნივერსიტეტის TESOL პროგრამაზე, ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ აკადემიურ დაწესებულებაში მსოფლიოში. მან მიიღო ოფიციალური მოწვევა არა სუფთა იღბლით, არამედ სწორად დაგეგმილი პროცესებით, რომელსაც ჩვენ მართავდით პირველივე დღიდან. ეს ყველაფერი ჩვენთან იწყება განაცხადის, სწორად შევსების, პორტფოლიოების გაწერის, AI-ის მეშვეობით. ყველაზე შესაფერისი პროგრამების შერჩევა და რაც მთავარია, მოქმედება. როგორც ყოველთვის გიყურებთ შორიდან და შეგიძლიათ გახდეთ გურუ. You can become guru.